ერთი ასეთი გამოთქმა არსებობს ძიძა ძიძასთან დააბიანზნე სიცვლის ამ ფერსაო. ხო იცით ეს გამოთქმა? რა თქმა უნდა, ყველას გაუგონია და მოდი ეხლა ვნახოთ როგორ ვიცვლი მე პატიოსნების განსახიერებას ზნეს და ფერს, როცა ამ აღვირახსნილ უზნეო ბაჩო ქაჯაიასთან მიმაბავენ. ბაჩო ქაჯაია! ნუ დარბი ხარ. ვაიმე, ნუ დარბი ხარ, გაიოფლები, გაცივდები. კარგი რა. გაცივდება და მოულია, რა განერვიულებს. დიდი ხანია ძიძა ხარ? კი. საკმაოდ. მართლა? კი, კი. რეზიკო. ნუ იყრი თავში ქვიშას შვილო. ვაიმე. ნუ იყრი ბიჭო თავში ქვიშას. ნუ რწპირში იყრი. ნუ ჭამ ქვიშას. ნუ ჭამ ქვიშას. თავზე დაიყარე ისევ. ხო. აი ეგრე. ხო. აი ესე. მომისმინე შენი ბავშვი და ესეთი ცელქია? ცელქი? იცი რა არის, აი წინა ძიძას არის შეჩეული და საერთოდ არ მიჯერებს. ო. და წინა ძიძა რატო წავიდაო? რატო? რა რატო წავიდაო? რაღაცა ნივთები ქრებოდა სახლში და ადგენდა კამერა დაუმონტაჟეს. და ეს კამერამ შეაშინაო? ის კამერას მოიპარა და ისე წავიდა. ეს ბავშვი წინა ძიძას არის შეჩეული. ხო. ხო და მე საერთოდ არაფერს არ მიჯერებს, აი. არა, იმ წინას ეს მირჩევია. ეს გირჩევნია? რატო, რატო, რაო? რა რატო? ის წინა გენაცვალე გაიზარდა, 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 გაიზარდა და ბოლოს ამეჩალიჩა. მე რატო აკალა? შეხედე, შეხედე. რა, ვუყურე. ეს ჩემი ბავშვი, ეჭუბება შენსას. ვაიმე, მე გავაშველოთ, ვაიმე. მოიცა, კაცო, მოიცა და იჭუბებენ ურთხან ერთმანეთს. რა? ო, დაიღლებიან, მე ადვილად დაბაძინებ. ვაიმე, რა თქვიანი ხარ, მართლა ისე, აბა. კი. გადი შილო! ვაიმე, მომისმინე შენ ადამ, გოგონა. რაღაცას რაო რას ამბობდი, როგორც წამეჩალიჩაო თუ რაო? წამეჩალიჩა. მაგრამ არც ახლა ვარ შავდღეში ვარ ისე. რას ლაპარაკ? ბიჭო, ეს პატარა ბავშვი? რა ეს პატარა ბავშვი? მამამისი გუნ გადამრიე. ვითომ? ხო. ამაზე ამ დივანზე პულტი ხელში ვითომ ტელევიზორს უყურებს? აა. და ძირითადად მე მომშტერებია. რას ლაპარაკ? ხო. მე მომშტერებია შე? ხო, ესე იგი ვერც მოკლე ქვედა ბოლო ჩამისვას და ვერც ზედა ტანი სერცეგულიანი. დეკოლტე? დეკოლტე, არა, სერცეგული მიყვარს მე ეს ლოდეჩკას ვერ ვიცმე. ქანის პატარა ბავში ხო იცი ეს ფეთხუმი, ფეთხუმი ყველაფერ ძირსყლის. იძულებული ხარ დაიხარო. ეს აქედან გიყურებს, შენ უნდა დაიხარო. ხანასე ვიხრები, ხანისე ვიხრები, ხანასე ვიხრები, ხანასე ვიხრები. დავიტანჯე მოკლედ, ნუ. მოიცა ეხლა, მოიცა რა ეხლა რა, აბა რას ლაპარაკობ ეხლა? ბავშვი რაღაცა ძირსყლის, მამარაშუაში. ეხლა მაგაშენ ჩალიჩს ეძახე? აი იმაზე რაღაც მეტყვი, რამდენი გაური და გამოული ტრაგზე მიტყაპუნებს ხეს. ეს ბავშვის დანახვის ხატი გეუბნები რა. დაინახა მამამისმა როგორ მომწყო და იმის მერე, ვაი მე დიდი დაკუნები, დიდი დაკუნები, დიდი დაკუნები, დიდი დაკუნები. ერთხელ შემოვიდა. რას ამბობ გოგო? არა გოგო, ოთახში. აა. ისეთი ისეთი რაღაცა ეს გამჭირვალე შარვალი ეცრა? ხო. ბავშვს და აი ამ წყალს უყვები რომ არ ამიხდეს. გეზილითაც გამოდიოდი ტრაგზე მომწყო ხელი და რა მომაწახა? რაო? დღეს მარტო ვიქნები გიჟო და გელოდებიო. გეზი, რა არის? დააბადო.
აბადუბადუბა რა არის ესე ხო? არა, რო გითხო, ვერ ლაპარაკობს რა. ხო, აბადუბადუბა. ხო, იმ დღეს კარგად ჩაუკაკლა დედამი ტრაქზე რომ მივცხე. მოცხე? რა ვერაფერი. უცხრა ხო ყველაფერი. ეგ როგორია? დედამისი? ქალბატონი. უფ, აი, ისი ძალიან დიდი ესეთი ქარაფშუტა დადის ესე ყველა ზემოდან უყურებს. აი რა. კი, კი, ზემოდან მე ზემოდან მე. რა ლაპარაკო? კი. ის კი არის ის მაგის კომარს რო ქვემოდან უყურებ. გასტოპ მარტო? ო, აბარა, მე ჩემსავით კი არა, სიზმრები და რაღაცა სისულელეებს კი არა. არა შე შემოგევლე, სად შემიწა. არა, არა, თავიდან მე ჩემსავით ესე ვითომ თავს ვიკავებდი. ხო. ო. მაგრამ მე ცალსახა დაუშვი. ცალსახა როგორ? როგორ და? ერთ დილასაც. გოგო და ეს ცოლკმარი თავის საძინებელში არიან ერთთან ბავში. ვაი, ერთთან ბავში. რა მომიგდენი? არა, ვერ წარმოგიდგენი. მართლა? ვერა. ხო და ისეთი ამბავი იყო, ხლა ამბავს ავდექი და ყურებზე ავაფარე ხელი. ეს ხო. მოკლედ როცა მორჩნენ იმას რა. ხო? ეს ცოლი ეუბნება რომ მეო უნდა გავიქცეო სამსახურშიო. ხო. ხო, ეს ქმარი ახლა ეუბნება რომ მეო მეო მარტოს რომ ტოვეფო ძიძასთანო არიეჭვიანეფო? ხო და ძიძაზე ვიეჭვიანეფო, რას გავსო? ვაიმე. მეთქი თუ რას გავარ მეთქი? აი მაგასაც განახ მეთქი. ცალსახად. ეს რო წავიდა სამსახურში, იმ დილასვე დავაძინე ბავშვი. მე ჩავიცვი ლოდაჩკა. გავედი ამ ქმართან და აბუთამაშე ჩემი ღირსებები. წინაც და უკანაც. გასტაპა. ო, მიყურებს, მიყურებს, მიყურებს და მე ვთხარი მიაუთქო. მიაუ? თუ იმან? აფაფო. თუ გაიქცი? ჰმ? სად მაქსირბილის თავი ერთი. გასტაპა კაფა? იქვე დივანზე ცალსახად. ვაი, იქვე დივანზე და მე. მოკლედ რომ მოგბეზრდე ეს კატა ძაღლობანა. ხო. ხო, მე ვიყავი ანტილოპა. ვაიმე. ხო, ის იყო ლომი. მე კიდე მე. მე ვიყავი ქურციკი. ის იყო ბიზონი. ოჰო. მე ცხოველებით რომ ამოვწურეთ დღეს დილით მე ვიყავი. კი, კი. აა ცალსახად მე ვიყავი. აა არა, ის იყო რვაფეხა. ვაიმე. მე ვიყავი სკუმბრია. და იმის ქართა რომ იმაშები იმნაირად აგზნობთ აღავს? რატო გენაცვალე, რატო ეხლა სუნა მოებს მჩუკნის და საცმელს მყიდულობს, ამ ძვირფასეულობით მანებიურებს და რატომაც არა? ხო, აბარა, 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 ესე პრინციპში მეც ხალი ვარ. აბა ვინ ახარ? მეც თუ ხალი ვარ. ბავშვი დაიტოვე რა ცოტა ხნით. 15 წუთი მინდა გეფიცები. მივალ ეხლა ცოლი წასულია. ხო. დავაკლავ საძინებელზე და მოვბრუნდები. პირველი მიაუ, ხო? ხო, პირველად მიაუ. მიაუ, მე უკვე ქურციკიდან დანარჩენები. კი, მე უკვე მიყევი, ხო. კარგი. მიაუ, ხო, მიაუ. ნეტა მართლა ეგრე იყოს.